საკონტრაქტო სამხედრო სამსახურში მიღება გრძელდება. ამჯერად ჯარისკაცებმა საინფორმაციო შეხვედრები დასავლეთ საქართველოს სხვადასხვა რაიონულ ცენტრებში გამართეს. სამხედრო მოსამსახურეებმა ადგილობრივებს საკონტრაქტო სამხედრო სამსახურის შესახებ ინფორმაცია მიაწოდეს და პირობები დეტალურად გააცნეს. საინფორმაციო კამპანია ქალაქ ხონში, ზუგდიდში და სამტრედიაში გაიმართა. მოსახლეობას მათ სპეციალური საინფორმაციო ბროშურები და თავდაცვის სამინისტროს გაზეთები გადასცეს. 4-წლიანი საკონტრაქტო სამხედრო სამსახურის გავლა 35 წლამდე მოქალაქეებს შეუძლიათ. საბუთების მიღება წარმოებს ყოველდღე შაბათკვირის გარდა 10 საათიდან 16 საათამდე. საქართველოს შეიარაღებული ძალები აგრძელებს 18-დან 35 წლამდე მოქალაქეების მიღებას სამხედრო საკონტრაქტო სამსახურში. ამჟამად საინფორმაციო აქცია მიმდინარეობს ქალაქ ხონის მუნიციპალიტეტში, რომელშიც ჩართულები არიან დასავლეთ საქართველოს სამხედრო მოსამსახურეები. არიგებენ საინფორმაციო ბროშურებს და პირადად მოსახლეობას აწვდიან ინფორმაციას სამხედრო საკონტრაქტო სამსახურის პირობების შესახებ. განსაკუთრებით რეგიონებში დიდი ინტერესი გამოიწვია ამ აქციამ. ჩართული არის მოსახლეობა, ყველა ასაკის განურჩევლად, უფროსი ასაკის მოსახლეობაც ჩართული არის, რათა ინფორმაცია მიაწოდონ თავის შვილებს, მეგობრებს, მეგობრების შვილებს და ასე შემდეგ. საგერში მოქალაქემ საქართველოს წითელი ნუსხი დაცული მურა დათვის.